that countries from all over Europe come to. You might find 10, 15 different nationalities, low level, okay? They are. Of BMAT. Junior commanders, like corporals' courses based outside. There are four of us. ბიტანეთის ინსტრუქტორთა მომზადების კურსი იწყება, რომელიც გაგრძელდება 4 კვირის განმავლობაში. ეს კურსი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და ჩვენი პირადი შემადგენლობისთვის. მოიცავს მომზადებას იმ პირადი შემადგენლობის, რომლებიც იქნებიან ჩვენ დაქვემდებარებაში. კურსის მიზანი არის როგორ ჩავატარებთ ლექციას პირად შემადგენლობასთან და როგორ იქნება გაწვრთნა მომზადება დაქვემდებარებული სამხედრო მოსახულების. საქართველოში ვიმყოფებით და ინსტრუქტორების მოსამზადებელ 4-კვირიან კურსს ვატარებთ. სამხრეთ ჩეხეთში ჩვენ წარმოადგენთ ბრიტანულ მრჩეველთა და ტრენერთა ჯგუფს ჩეხეთის რესპუბლიკიდან. ეს გახლავთ ბრიტანული ორგანიზაცია, რომელიც ქალაქ ვიშკოვში ჩეხეთის რესპუბლიკის სამხრეთით მდებარეობს. ჩვენ ჩეხეთში ვატარებთ მრავალეროვნულ წვრთნებს ნატოსა და პარტნიორობა მშვიდობისათვის ქვეყნების სამხედრო მოსამსახურეებისათვის. ვატარებთ სხვადასხვა ლიდერის სამეთაურო რეინჯერის კურსებს. აღნიშნული კურსი განკუთვნილია ინსტრუქტორებისთვის, რომლის განმავლობაშიც ინსტრუქტორისთვის აუცილებელ ტექნიკასა და მეთოდებს ვასწავლით. კერძოდ კი თუ როგორ ამზადებენ ბრიტანელი ინსტრუქტორები სამხედროებს გაერთიანებულ სამეფოში.